მომშვიდა ვის მოგესალმებით ყველას არდაი დარდო სტუდიიდან ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღეს გვესტუმრა უმშვენიერესი უსაყვარლესი და უნიჭერესი ლოლა საღამომშვიდობისა თაკო როგორ გამახარე ესე იგი შენი სტუმრობი ძალიან მიხარია რომ მოხვედი ძირითადად რამოდენიმეჯერ ბოლო პერიოდში მახსოვს ჩვენ ვაიბერ ჩართვით დავაპრემიერეთ რამოდენიმე სიმღერა და ეხლა უკვე ლაივში რო ხედავთ უკვე ლაივში ვარ რომ თბილისში ვარ და იმიტომ თაკუნა და ზაფხული გაატარე ქობულეთში თა როგორ გაატარე ეხლა ვეგეთო ჯერ ერთი ძალიან მიხარო და ის რომ ჩამოვდივარ საქართველოში აქედან დავიწყოთ ძალიან მიხაროდა რომ ზღვაში დავისვენებ იმინდა ზღვაში იმიტომ რომ დილიდან საღამომდე ვიყავი სულ პლაჟზე ხო და ძალიან ძალიან კარგად დავისვენეთ ძალიან ბევრი ტურისტები იყვნენ სიმართლე რომ გითხრა დიდი ხანია უკვე ამდენი ნუ ეხა კოვიდიდან გამომდინარე ხო ალბათ ამდენი აიღო დიდი ხანია რომ აი იმდენი ადამიანი არისო ზღვაზე როგორც ამ წელს როგორც წელს ანუ თქვენ ახევარი კი თქვენ ახევარი ვიყავი ქობულეთში რესტორან პალმაში ძალიან მაგარი დღეები გავატარეთ მე და ჩვენი სტუმრები ძალიან კარგი და შენ სტუმრებზე ზრუნავდი მათ საუკეთესო განწყობაზე და ფანტასტიურად გამოგდის თან ეს ყველაფერი იმიტომ რომ ერთ-ერთი საღამო მეც ვიყავი შენთან ერთად კი ზონა მე ხარ და კარგად გავერთე კარგად მოვილხინე კარგად ვიქეიფე და ესეთი კარგი ნაკეიფარი დაუბრუნდი შემდეგ რამოდენიმე დღეში უკვე თბილისში ესე იგი ჯერჯერობით თბილისში ხარ და ახალი სიმღერაც გვაქვს რომელსაც დავაპრემიერებ თუმცა აი მე მაინტერესებს რაღაცა გარკვეული კონცერტები არის დაგეგმილი და რა პერიოდებით ჩამოდიხარ ხოლმე საქართველოში იგივე თბილისში ქობულეთის მერე თაკო მე ვაპირებდი უკვე წამოსვლას წასვლას ვაპირებდი ხო იმიტომ რომ მელოდებიან საზღვარგარეთ მაგრამ დამირეკეს ქობულეთში რო ვიყავი და ორი სამი ქორწილი არის კი ისე გავუხარდათ იმათ რომ აი ანუ აქ რომ ხარ კი აქ რომ ვარ დამირეკეს და უარისკმა არ შეიძლებოდა იმიტომ რომ ძალიან მელოდებოდნენ და ანუ მაგათ შემორჩი ანუ საქართველოს შემორჩი კი აი გუშინ ვიყავი ქორწილში მიუზიკ ჰოლში იყო დიდი კი ქორწილი ეხლა ვარ 22-ში შუაგული სხვათაშორის არ ვიყავი ჯერ იქ ძა მაინტერესებს როგორია კი ერთ დღეში მაქ ორი ქორწილი ოჰო კი და იქ ვიმუშავებ და მერი იქ მერი და შენი ქორწილი როდის იქნება? რა რო რა დროსაა ჩემი ქორწილი, ხალო? ოი, დედაია. რატომაც არა, სიყვარულმა ასე კი არის ისო ჩემო ლოვაჩკა, ჩვენი ფორმაში ხარ თან. უფრო და უფრო ლამაზი ხარ და სიმღერაც აი მე უკვე მოვასწარი და რამოდენიმე დღეა უკვე ეს სიმღერა ჩემს მეილზე იყო და მოვისმინე და რაღაცა ისეთია, კეთილი სიმღერა არის, როცა ადამიანი ბედნიერია. და როცა ანთებულია გულები. ანთებულია გულები. აი, რასთან დაკავშირებით დაიწერა ეს სიმღერა? გეტყვი ყველაფერს. როგორი ისტორია აქვს? ეხლავე, სხვათაშორის დიდი ისტორია აქვს. ხო და მოგვიყევი. დაიწერა ჩემთვის სხვა ენაზე ეგ სიმღერა. თვითონ არის გურო გასპარიანი, ვინც დაწერა სპეციალურად ჩემთვის. ასე ჩემთვის შეიქმნა. კი, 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 აუცილებლად. ხო და დაიწერა ეგ სიმღერა და სხვა ენაზე არის დაწერილი. რუსულ ენაზეა ეგ სიმღერა და ქვია აბრუჩონი სირცა. ეხლა ნახე რა ხდება. ეხლა ჩვენ მუშაობთ ღმერთო, სულ ვამბობთ, რომ ღმერთმა ქნასო იმდენი ქორწილი იყოს და იმდენი კონცერტი და ისე იმუშავოს რესტორნები, რომ ჩვენ და კინო ხა სხვა გამოსავალი ჯერჯერობით არ გვაქვს, ხო, ეგრეა. ხო და ქორწილის თემა. ანუ ჰიმნი ქორწილის. Ну, იმისთვის, რომ კი, კი, ქორწილის თემა. მე უთხარი, ვინც დაიწერა სიმღერა. რუსულ ენაზე დაწერა ჩეჩენი გოგოარი იქ რუსეთში, რომელიც დაწერა რუსულ ენაზე აბრუჩონი სირცა. ეგ სიმღერა. ორანჟირება გაკეთდა აჩი ოშხერელთან და ჩავწერე იქაც ეგ სიმღერა. მე სულ ეგრე ვაკეთებ რუსულ ენაზე, ქართულ ენაზე, რუსულად და ქართულ ენაზე სულ წერდა ჩემთვის ეკათარგამაძე. კი, მაგრამ ნუ ხდება ისე პოეტებს, დაჟე ჩვენ, კაცო, ჩვენ ცხოვრებაში. ნუ არა ვარ განყოფაზე, ნუ არ მოდის, ხო? მეუბნება ეკარო ლოლა, აი ვერაფრით ლოლა, აი ნუ ვერ წერ. ნუ აი არა ვაქვს თან გაკოცინდა. გაკო. დაქორწინდა. გაკო, კი. იყავი მაგის ქორწილში? ამერიკაში ვიყავი. აჰა.
Симгерастан так ошеребит мивцере, да, зуста дим сагамо своей, кого им симгерасе тексты, да, царели, да, мадлиери, ван, меда мигвар, согада, да, да, мяне би, ромлепсад, скачнят мадлиери, ба, ицья мадлобис мохта, да, слышим, да, касаро мадлоба, мазда, ме, минда ми улоцо, чо не терес мешо, да, усрот, полотвери, салка, ты что, тавари, ари сихварули, оджахи, да, пикро, бахла, киде у промета, да, залиан, карги, сизе, квапс, чо, да, Кейки, ай ими си меди макме. Хода в пикробдит, пикробдит да, торнике. Бичи ромелис мушаов, чем танерта. Бибичадзе. Бибичадзе. Винц вхери, чем танерта, да, амбосло. Дула, мео, в цердиос, текстио, симхеребис, рагацеби, да. Торнике мео бнева моди, лола, аба, момеци, короче, унда в цаду. А, цтио, эсэк. Ори дге гави, да. Да, хоици, майнц, кола пери, унда и гос, русула твори, дзацери, ли, асои бит, кола пери, таканчание бит, ага, рогора, аканчание. Дасасруле. Дасасруле, ще ყველა ბერი დაწერა და ანთებული კულები დამტარი რარა ну короче кай სიმღერა გამოვიდა короче თორნიკე ბიბიჭაძე არის პირველი მაგისი სიმღერა რომელიც გაჟღერდება დღეს აჰა გასაგებია თქვენი დუეტი ძალიან დიდი მოწონებით და პოპულარულობით სარგებლობს აქვე მინდა აღნიშნო შენი და თორნიკე ბიბიჭაძის ერთობლივი სიმღერა და მე როგორც ვიცი სხვა დუეტებიც გაქვს გამზადებულია არა გამზადებულია სიმღერა შენგელოდები ძენაცვალე როდესაც გვეტყვი როლოლა სტარტ იქიდანვე ეხლა მაინტერესებს როდის ჩამოხვალ მე ვიცი 23-ში მიდი ეხლა მეკითხე 4 ნოემბერს უნდა ვიყო ნიუ-იორკში იქ არის დაბადების დღე და როგორ მშურს ნიუ-იორკზე რა გიყო გოგო რა მოდი ჩემოდანში ჩემოდი წაგიყვან ну ახსენებ ძალიან ხო ნიუ-იორკში აი ესე იგი 4-ში უნდა იყო იქ და რა ხდება კონცერტი ჩამოვალ თბილისში და აქედან უნდა გაფრინდე ჩერი სტამბულ ნიუ-იორკში ახალ წელს ალბათ სავარაუდოდ ხდები ისევ ნიუ-იორკში შეიძლება იყოს 31 და პირველი ორი ვიყო მოსკოვში და მე უკვე ისევ მოკლედ საკმაოდ დატვირთული ხარ კი და კარგია ეს კი და ახალი სიმღერები კიდე მაგ 4 ხო просто ხო ეხლა ველოდები ეს ანუ სოლო სიმღერებზე არის სოლო ორი არის დუეტი და ორი არის სოლო ერთი არის მეგობრებზე ნამდვილ მეგობრებზე კი, მეორე არის ისეთი კეკელკა გოგო, რომელიც ამბობს, რომ აი შემიყვარე, შემიყვარე. და ორი დუეტი არის შალვა მორილთან ერთად, სვათაშორის და მეორე კიდე მეორე დუეტი არის თორნიკესთან ერთად, ბიბიჭაძე. მაგრამ ეს თორნიკე ვერ გავიცანი და იმედი მაქვს ახლოს პერიოდში. მოვა შენთან სვათაშორის კაკრას პრემიერაც ექნება შენთან. ძალიან კარგი, მე მინდა თორნიკეს წარმატებები უსურო, ეკას კიდევ ერთხელ მიულოთ შალვას. და მოდი გითხარი რომელ სტუდიაში დამზადა ეს სიმღერა? ეგ არის ანუ ქართული ვერსია საჩაი ქართული ვერსია ისევ აჩისთან აჩი ვაიმე ოშხერელი ოშხერელი კი კარგი და რა მინდოდა კიდე მეკითხა ესე იგი უახლოს პერიოდში გვექნება სიმღერები და სხვა ისეთი არაფერი არ არის რომ აღვნიშნოთ ახლა აბსოლუტურად სულ გზებში ვარ სულ მუშაობ აი იმდენი საქმე გავაკეთე დღეს სტატუ გავიკეთე აბა გითხარი რამდენი დატო აბა რა წერია გაბოთ დაიკითხე ეხლა აქედან მე მაგას ვერ დავინახავ music it's my soul ოჰო ნუ ეგ დატო უნდა ქონოდა შენ აბა რა სიცხვილია რატო ვერ მოიფიქრე რა ვიცი აბა აკაც გავიკეთე ბესკანეჩნას ი ბესკანეჩნას ი მაგარი ანუ სულ საერთოდ გული და ბესკანეჩნასები ხო ჯერ ორი დატო მაქვს ხო როგორც ხო აკაც უნდა გავიკეთო ხო არა აი აკაც უნდა აი აკ უნდა გავიკეთო ხო და აი აკაც მინდა გავიკეთო აჰა ძალიან კარგი და всё მზათვარ ფენზეს მაგ
Мама хаус пранги, та дедико руси, та гайзарда бабши як. Сакартвелоши, ки квия Шейла, та Шери, як с псевдоними. Шери, Бёрд, рагаца, он да висал в инглисуре, на сасрапот. Инглисуре, я рага. Сасрапот. Та ицкай, та ицкай. Рара перевисавли. Ме царвици. Аэропортиру видео, хойте. Аэропортиру, эхла, пангул савловни, маграм, им прагули царми савли, органиулат вервитанди. Хода, Исракуя, мол, дивар, да, зарили макра, то мол, дивар, исис, мол, дивар, макра, исис, аруху, ребен, мол, хари, I speak, no, тити, дава, деда, гавиаре, все, чем сакши, мол, дивар, ара, у тебя тут на истал, там, митва, да, шени, мне это шея, да, дихари, к макра. Гром, гривар, крагом, гривар, хомус, хос, хойти. Тавистават. Мадло, паром, моходит, чвента. Да, меми, да, беднире баги сорва. Эхла, брахте, ба, сиваруши. Сиваруши, арамак, сиваруши, ай, симгеразе. Шехваре буливар, симгераши. Шем профессия, заработает, розум, магрант, гамок, дистум, китхам. Трай, ме шок шевира, веха, сгуазер, отца, и сердце, сагама, шентане, эрсат, гаватаре. Арвичи, сайдан, рогур, рогур, шегетлер, эсэ, гаучере, блад, нон-стопи, икос, хуцати. Чем и лалико, лалико генацуали. Хода, мере вапиреб Нью-Йоркши гадмослас. А ну когда сосапиреб сатхавреба Нью-Йоркши? Ия, ба. О, сабутеби маг, ойлапири маг. Эхла нахе, ми да висхавро Тфилиши, ми да висхавро Московши, ми да висхавро Нью-Йоркши. Рогорици, рагац бизнесеби патара, рагацеби, Гавсна, чем ты видишь, короче, и мушавон. Холме, эти рестораны, мы к ним посадим, сгамовали, эти уж симгеры, симгеры, верде бигого. Хода. Чера драси бери. Хода, раз, кидерам день с элимак. Хода, мере уго, випикре, про сад дав верде. Мемгани к заши гай. Нью-Йорк. А Нью-Йорк, Нью-Йорк из садикши. История, сабав шо багиари, ра бебрелись. Мемгани Нью-Йоркши жо бияру, шо ни пау, шо ни бетим. Месе ему виксеуды, шо садгилас. Мадлоба, чо там обзане, бисис бебри бебри цальмата, беби цалиян мигуар хар, цалиян гапасеб, цалиян гамахар, шо ни атмосфрик. Диди мадлобели вар, ай, ойла приствис, расас ткуен. Или да тат шен, да Георги, ше чуени Георги, ардаи да. Мови кит ход чуени Георги, би се паруле. Мови кит ход Гио, шен ше мови. Аргат офлаус урод, сада цари да се не ба. Срул да ба оку миси да се. Шави ча мови дес, тетри ара шави. Аргат цара в гонија, би ба ицка да видео крос. Ме се грем гонија. Азером дали ами го архар да бери. Алма те бебим шуј да биенем. Гзаро ба да хшират чамо, да хшират гагуа харе. Мес бисром вайбер чартит, вахер хемт да адрес древан да уцховре ба жарали проблема исром. Интернет исме шо би тава премиеру тахали сим гэра би. Маграм сул схвари ро ца акхар. Чуен студия ши хар да колтус махареб шани. Да ки дирага са мидат ква. Ай ам сим гэри за минда гитхрат. Сменело, чемо каргебо. Антебули гулеби. Ай, рогорц мев грзноб ам симгерас. Миндаро, хвела, эртманети иссе маграт ухвардет. Руарчакрес гулеби. Руарчакрес гуле. Ми хвархат гулчи, хвела. Чуэнц, дали ангу хвархат, хвела шеквареболи ствис. Антебули гулеби, лола.